Raformit გააქტიურდება Saudis Arabetshi საქართველოს ოფიციალური ვიზიტის შემდეგ ურთიერთობები და რა დამატებით ეკონომიკურ შესაძლებლობებს უსახავს ქვეყანას სპარსეთის ყურის ეკონომიკასთან თანამშრომლობა. ვინაიდან ინვესტორებისთვის საქართველოში ენერგეტიკა ახლა ყველაზე მეტად მიმზიდველი და საინტერესო სფეროა ვიზიტის ფარგლებში, ძირითადი აქცენტი სწორედ განახლებადი ენერგიის მიმართულებით გაკეთდა. Აქტიური თანამშრომლობა ასევე ტურიზმისა და ვაჭრობის თვალსაზრისითაც დაიგეგმა. Სახელმწიფო პოლიტიკის პარალელურად კი Sparsetis Kuris Khveqnebidan Aziuri investitsiebis mozidvisa da kartuli kompaniebistvis saertashorizo kavshirebis khelsheqobis protsesshi aktivurad aris chartuli Aziisa da Sparsetis Kuris Khveqnebis biznes palata. Gamozovebsa da sainvestitsio shesazleblobebze akhla gadatsebis meore blokshi Georgi Abashishvilis tumarit David Sirdava isaubrebs meki orshabatamde gemshvidobebit nakhvamdis. Didi madloba tika tadgemshis, baton David, mogesalmobit, madloba. Stumrobisatvis, ასე იგი, ძალიან ისეთი პერიოდია საქართველოსთვის, შეიძლება ასე ვთქვა, ისეთი განსაკუთრებით მნიშვნელოვანი, ვინაიდან ჩანს ზოგადად, რომ ამ გეოპოლიტიკური ვითარების ფონზე, რომელიც უკრაინაში არის შექმნილი, საქართველოს მიმართ ინტერესი კიდევ უფრო მეტად გაიზარდა, თუ არერთხელ აღგვინიშნავს, რომ თუ აქამდე გვიწევდა ჩვენ მტკიცება, რომ ჩვენი ქვეყანა იყო მნიშვნელოვანი გეოგრაფიული მდებარეობიდან გამომდინარე და ასე შემდეგ, ახლა პირიქით, ასე ვთქვათ, ჩვენ გვეუბნებიან, რომ როგორ დიდია ჩვენი როლი იგივე ევროპის ეკონომიკური ენერგეტიკული უსაფრთხოების კუთხით, კიდევ უფრო დიდი როლი ვთქვათ, აი, აზიასა და ევროპის დაკავშირების მიმართულებით. Და რა თქმა უნდა, სპარსეთის ყურის ქვეყნები, მე ვფიქრობ, რომ გადამწყვეტ როლს ითამაშებენ შემდეგი წლების თუ არა ათწლეულების განმავლობაში ევროპის მიმართულებით, ასე ვთქვათ, ევროპის ეკონომიკაში ენერგეტიკული მიმართულებით, მაგრამ კიდევ ერთხელ სად არის აქ ჩვენი როლი და თქვენი პალატა ამ კუთხით ძალიან ესეთი ნიშური გამორჩეულია იმ თვალსაზრისით, რომ აქცენტირება სწორედ აზიის და სპარსეთის ყურის ქვეყნებზე და აი გვინდა რომ კიდევ უფრო მეტი გვითხრათ სპარსეთის ყურის განსაკუთრებით სპარსეთის ყურესთან მიმართებაში შესაძლებლობებზე, მათ შორის იყო საუბარი სამთავრობო ვიზიტთან დაკავშირებით, მოკლედ შეგვიძლია რომ ეს ამ თემებზე ვისაუბროთ თუ შეიძლება განსაკუთრებით პალატის აქტივობასთან დაკავშირებით. Უბრალოდ ხოზა დიდი მადლობა მოწვევისათვის და ამ შესაძლებლობებისათვის რომ ამ თემაზე მნიშვნელოვან თემაზე შეიძლება ვისაუბროთ. ეს მარტო არ ამატო ჩვენი ქვეყნისთვის, არამედ რეგიონისთვისაც ასევე მნიშვნელოვანია. Მე აღნიშნავდი უმთავრეს მომენტს, რომ ზუსტად ჩვენი ბიზნეს პალატა ათაფუძნების დღიდან მთავარი მისი პრიორიტეტი არის ზუსტად ჩვენი ქვეყნის პოტენციალის წარმოჩენა, როგორც საინვესტიციო მიმართულებით, ასევე ტურიზმის მიმართულებით. თუმცა, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ზუსტად აქ ხაზგასასმელია ეს გეოპოლიტიკური მდგომარეობა, რაც დღეს ფაქტობრივად საქართველოს როგორი როლი შეიძლება ითამაშოს, ან უკვე სად იმყოფება. Მე ხას გავუსვამდი ზუსტად იმ რუსეთ-უკრაინის ომთან დაკავშირებით და რა გამოწვევის წინაშე დადგა ქვეყანა. ჩვენი მთავარი პრიორიტეტი ყოველთვის ამ მიუხედავად აზიის 46 ქვეყანაში ოპერირებთ, აქედან 13 ქვეყანაში უკვე წარმომადგენლობა გვაქვს პალატას. დიახ, ბიზნეს პალატა წარმომადგენლობას უშუალოდ დარეგისტრირებული გვაქვს. ფეზოგ ადგილას უკვე წარმომადგენლობის სახით ოფიციალურ ოფისებს აძლევს გახსნელი. ასევე მინდა გითხრათ, რომ დღეს ჩვენი საბჭო იყო შეკრებილი, სადღაც ერთხმად დანიშნული იქნა თეონა ლავრელაშვილი ევროკავშირში, ბრიუსელში, ჩვენ ზოგადად წარმოადგენლად ამ ქალბატონს მრავალწლიანი დიდი გამოსვლა აქვს თვითონ ევროპარლამენტთან, ევროკომისიებთან მუშაობის მომენტი და ამ მიმართულებით ჩვენ ვფიქრობთ, რომ ევროპული გამოცდილების უფრო მეტად გაზიარება და ასევე გალფის ქვეყნების ვთქვათ ფინანსური შესაძლებლობა ინვესტიციების მიმართულებით ჩვენ აი ამ კავშირს ვთქვათ შესაძლებლობას გავხდით. Მაგრამ მინდა გაუსვა მაინც ხაზი, რომ საქართველო კარგად არის განვითარებული, კარგი ნაბიჯები გადაიდგა ემირატების მიმართულებით, საუდის არაბეთის მიმართულებით და საკმაოდ კარგი ტურიზმის მიმართულებით საკმაოდ კარგი ნაბიჯებია, მაგრამ არის ქუვეითთან მეტნაკლებად ვიტყვი, რომ არ არის ესეთი აქტივობა და ჩვენ გასულ წელს აი თითქოს ქუვეითი არ ქსენია, ასე ვთქვათ. დიახ, აი ეს მომენტები, ამიტომ ჩვენ გასულ წელს კარგი აქტივობები გავაკეთეთ. Წელს თებერვალში არის კუვეთის დამოუკიდებლობის დღე და ვფიქრობთ, რომ ჩვენი გარკვეული ჩვენი წევრების, ბიზნეს სექტორების უკვე წარმოებლები, ექსპორტიორების სახით უკვე ფაქტობრივად წარუადგინოთ კუვეთში და დავანახოთ, გამოფენა გაყიდვაც მოვაწყოთ. ჩვენ ამ მიმართულებით თანამშრომლობა და მოლაპარაკებას ვაწარმოებთ
Kuwaitis samrutsov saucho pavatastan da matan ertad mchidro kavshirit pikrobda sakmo zarmatebasats miwaxsebt. Itro es nabijebi Kuwait sakartvelos uke tsalke eti ekonomikur problem chatareba, mkrom chon kulturu gonzebitas gvin, anu chveni kulturats gavatsnot. Ti ya uke upro mravankhrivi martulebit nabijebis gadatmas gvinvat. Ai qatarshi gasul tsels batoni premieri, vicepremieri, ekonomikis ministri baton Levanchov tsandeboda. Mă pida pe șemile mi-a făcut amache vehave, premierul Izgamos lui Tratom. Vine de ce partenerii, biscuitul scot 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 Ძალიან მნიშვნელოვანი ჰოლდინგური ორგანიზაციების მიერ თავმჯდომარეობის და პრეზიდენტის მიერ განცხადებული ჩვენს მიმართ რომ აი თქვენს ქვეყანაში ეს სტაბილურობა თუ წელს იქნება ჩვენ უკვე მოვდივართ კონკრეტული ინვესტიციის წელს აი 2023 წელსაც საუბარი ეს იყო რა თქმა უნდა მემორანდუმის სახით გაფორმებული ჩვენს ვთქვით უკვე გავარცვლეთ ამაზეც ლადაც კიდე შეთანხმებები და ეს შეთანხმებები უკვე წელს იწყება მე პირდაპირ შემიძლია ხიად განაცხადო ასევე დიდი ინტერესი იწვევს ისეთი პროექტი, რომელიც გონის პროექტი, რომელიც სხვადასხვა ორგანიზაციებს დიდი ინტერესი აქვს, მაგრამ ჩვენს ერთ-ერთ უმსხვილეს თურქულ კომპანიასაც დიდი ინტერესი აქვს, ეს 65 ჰექტარი, რომელსაც პრემიერის მიერაც იყო განცხადებული. გონიოს დიახ, რომელიც სადაც შეიძლება ფინანსური ჰაბიც გაკეთდეს. Ec, სხვათაობით მინდა ვითქვათ, რომ ეს რამოდენიმე ათობის მილიონზე არ არის, უკვე მილიარდზე მეტი პროექტზე საუბარი, თუ საერთო მოცულობით აქ Satkhovna Satskhadebs, ერთ-ერთი Abu Dhabis საინვესტიციო ფონდიც, am კუთხით წამოვიდეს, თუ ეს ნაბიჯი კონკრეტულად ინვესტორის მიერ იქნება გადადგმული და ეს პროცესი არის, ის კვლევითი ნაწილი, რაც ჩვენი მხრიდან უკვე ჩვენი კვლევითი სხვადასხვა ექსპერტები არიან ამაში ჩართული. Ამიტომაც წელს, აი ზუსტად ის გასული წლის, ასე ვთქვათ, ეს ვითარება ქუეთის მხრიდან, ყატარის მხრიდან უკვე უშუალოდ ნაბიჯებით იქნება. Მე მინდა აღნიშნო ასევე ომანის სასულთნო. ომანის სასულთნო ეს იმ გალფის ქვეყნებში შემავალი, ასე ვთქვათ, იმ კავშირის ის არის, მაგრამ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ქვეყანა. გალფის ქვეყნებში არ ვსაუბრობ ხაი, ომანის შესახებ ფაქტიურად არ ვსაუბრობ. კი, აი ომანის სასულთნო ეს არის ძალიან სტაბილური ისეთი ქვეყანა, რომელიც თავისი კულტურითა და ფინანსური შესაძლებლობებით ამის მიღმა დატოვება ნამდვილად არ შეიძლება. მათ შორის ბახრაინი. ბახრაინი ერთ-ერთი პატარა სახელმწიფოა, თუმცა მან არის ძალიან კარგი საინტერესო საინვესტიციო კომპანიები, რომელიც პირდაპირ ჰოსპიტალიტის მიმართულებით დიდ ინტერესს გამოხატავენ, მაგრამ ეს ინტერესი დღეს უკვე გამოხატულია კონკრეტული ერთ-ერთი ობიექტით, ის გულისხმობთ, ერთ წყალტუბოს სანატორიუმთან დაკავშირებით. დიახ, პირდაპირ ინტერესს გამოხატავენ უკვე გარე ერთ-ერთი სანატორიუმი, რომელიც 8 მილიონი შეხედულების დაახლოებით, რომელსაც ის პირველი ნაბიჯი უკვე გადმოიტანს. Ამიტომაც ეს გასული წელი, აი მაინც რა აღნიშნოთ, ჩვენ პალატის მიერ იყო ერთ-ერთი თურქული კომპანია, 60 წლის ისტორიის მქონე, მსხვილი ჰოლდინგური კომპანია შემოყვანილი, ეკონომიკის სამინისტროსთან, მინისტრის მოადგილესთან შეხვედრები იყო, საკმაოდ კვლევები იყო ჩატარებული, პრემიერ-მინისტრთანაც უშუალოდ შეხვედრა იყო, სადაც პირდაპირ ღიაკარის პრინციპით იყო სრული მხარდაჭერა გამოხატული, თუმცა იქ ის თებერვლის მოვლენები, რაც 24 თებერვალს მოხდა რუსეთ-უკრაინას შორის ომის დაწყება, მათ მიერ შიშის ფაქტორზე მოხდა ინვესტიციის თავშეკავება. დღეს ეს ხალხი პირდაპირ ამ ჰიდროელექტროსადგურზე, რაზეც უკვე პროექტი ჰქონდათ მათ აღებული, ავალდებულების შესრულებას განახორციელებენ და იწყებენ 2023 წელს. Და ეს მიანიშნებს ასეთი ცალკეული ერთეულ ფაქტებს გავიძახი, რომელიც უკვე უფრო მრავლად არის და დაწუნებული ვარ ჩვენი ბიზნეს პალატის მიღმაც საკმაოდ საინტერესოდ არის. Და ამას კიდე უფრო ამყარებს ის 4 სახელმწიფოს მიერ უკვე ხელმოწერილი მთავარი ხელშეკრულება, დიახ, მწვანე კაბათა კავშირი, რომელიც ეს შავი ზღვის ფსერზე ფაქტობრივად დაედება, აქ უნდა აღინიშნოს საქართველო, ფაქტობრივად საქართველო გამოჩნდა პირველი ინვესტორი ამ მიმართულებით.
investiții ucă განხორციელებული აქ, იმიტომ რომ ეს არის 2021 წელს და ინიცირებული საქართველოს მიერ, საქართველოს მთავრობის მიერ და საქართველოს მთავრობამდე განხორციელა პირველი ფაქტობრივად ამ ნაბიჯი მსოფლიო ბანკს დაუკვეთა და მაშინ თანხა გადაიხადა, ხო, საქართველოს მთავრობას აკადახტელი ფაქტობრივად. Ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია და უკვე აი ამ ფონმა და ამ ზუსტად რუსეთ-უკრაინის ფონმა დაანახოს ძალიან დიდ გეოპოლიტიკურ როლს თამაშობს. Ფაქტობრივად ენერგო დამოუკიდებელი ხდება თვითონ არამატო საქართველოს, არამედ Europa უკვე გარკვეულად უკვე ცალკე კარგი მესეჯია ასე. Თია ძალიან მაგარი მესეჯი, მე ვფიქრობ აქ თვითონ შეერთებულ შტატებმა დიდი როლი თამაშა. Ვიდრედან 2000 უნდა აღვნიშნოთ 2007 წელს სამ სახელმწიფო შორის შეთანხმება ვთქვათ იქ მილთან დაკავშირებით რაც კი ნავთობისას ვთქვათ გასადენის გაყვანა როდესაც იყო ჰილარი კლინტონის მიერ ინდოეთში ერთ-ერთი აზიის დიდი ბიბლიოთეკის გახსნის დროს 2011 წელს როდესაც იქ უკვე აღნიშნა ზუსტად რომ აი აქ უბრალოდ ის სარტყელთან დაკავშირებით და რკინიგზის მიმართულებით როგორც რკინის სარტყელს რომელსაც უკვე ღიად განაცხადა აი მე ვფიქრობ რომ ზუსტად მან სინძამპიენმა უკვე ფაქტობრივად დაფიქრა და მან მოხდა ზუსტად რკინიგზის ვთქვათ ლიანდაგის უკვე ფაქტობრივად უფრო ინიცირება და უფრო ნაბიჯების გადმოდგა აი მსგავსად არის ახლა ზუსტად შეიძლება ითქვას რომ მთავრობის საქართველოს მთავრობის მე ინიცირებული თემას რაც უკვე დღეს მოყვა შედეგობრივად ოთხი სახელმწიფო ჩართულობა დღეს აზერბაიჯანის ძალიან აქტიურადაა ჩართული იმიტომ რომ თქო ელექტროსადგურების მშენებლობა უკვე სტრაპტემბით უკვე იწყებენ კიდევ უფრო მეტად მათ შორის მზის პანელების მიმართულებით და მთავრობის მიერ უკვე პირდაპირ ღიად არის განცხადებული დაახლოებით 2300 მეგავატ სიმძლავრის იმის გაშვებას აპირებენ ხო ფაქტობრივად უკვე უნდა ჩაიშვათ დაახლოებით 2-3 წელიწადში და აი აქ ინვესტორები უკვე მზად არიან ჰიდროელექტროსადგურები დიდი ინტერესი გამოხატა ჩვენ ძალიან საინტერესოდ მიმოიხილებთ ელიეს შესაძლებლობები რომელიც მე მინდა რომ მაქსიმალურად მოგაწოდოთ იმიტომ რომ უფრო მეტად არის ფაქტობრივად ჩვენ ბალადა ჩართული მათ შორის ხა თქვენ საუბრობთ ქვეყნებზე რომ უნდა ვთქვათ ახლა ღიათ რომ საქართველოს ამ თემაზე დიდი დისკუსია მაინც და მაინც არ არის ხოლმე თითქოს მივიწყებული ხა იგივე ომანი ვახსენეთ ნუ აგერ ხა ბახრეინის ნაწილი ვახსენეთ ასე ვთქვათ და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენ ასე ვთქვათ სადაც არ წარმოგვიდგენია და სინამდვილეში რესურსია ბუნებრივია შევძლოთ იქიდან რესურსის მოზიდვა შევძლოთ თქვათ იგივე ინვესტიციების მოზიდვა ხო და ამ შემთხვევაში ჩვენი კონკურენტული უპირატესობა რა შეიძლება იყოს ხო ამას აქვს ასე ვთქვათ გარდა გეოგრაფიული მდებარეობისა ზოგადად ხო მაგრამ იგივე ჰესები ახსენეთ ხო ანუ ამ კუთხით ალბათ ჰიდრო რესურსები ჩვენი უპირატესობაა ვთქვათ აი ამ კუთხით არის რესურსი ვთქვათ ასე ვთქვათ არის ინტერესი ვთქვათ თქვენი უთი დღევანდელი საბჭოს დროს სხვა სხვა საკითხების განხილვა ერთ-ერთი რომელიც ჩვენი წარმომადგენლის დანიშნულსაც იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილს რასაც განვიხილავდით საინტერესო მოსაზრებები წარმოიშვა და მან დაარის ერთ-ერთი წერილი რომელიც ეფუძნებოდა ყატარიდან ერთ-ერთი კომპანიიდან მოწერილი წერილი იყო ჩვენს პალატაზე სადაც პირდაპირ ისინი თვითონვე აღნიშნავენ რას აი ზუსტად ამ პროექტი რაც ოთხ სახელმწიფო შორის იყო დადებული ეს აზერბაიჯანი საქართველო რუმინეთი ბულგარეთი სადაც უკვე ხედავენ ევროკავშირის სხვადასხვა ფინანსური ინსტიტუტები ჩართულიან და მზად არიან ზუსტად ეს პროექტი დააფინანსონ იქ დაახლოებით 3 მილიარდის პროექტია და 2.3 მილიარდი ხოს უკვე ფაქტობრივად ევროკავშირი დამოდის დაფინანსების ნაწილი პირდაპირ უკვე მზად არიან რომ ჰიდროელექტროსადგურების მიმართულებით უკვე თქვენ ეკონომიკის სამინისტროსთან უკვე რა პროექტები არსებობს რა შემოგთავაზებ მიდან ეს უსაფრთხოება ჩვენ უკვე გვაძლევს ან ფაქტობრივად ამ ოთხ სახელმწიფოს ჩართულება გვაძლევს ჩვენ პირდაპირ ინვესტირებას. იმიტომ რომ ჩვენ დავაღნიშნოთ რომ გალფის ქვეყნებზე როდესაც საუბრობთ აი სპარსელის ყურის ქვეყნებზე ეს ხუთი სახელმწიფო არის ტოპ ხუთეულში შემოვალი ნავთობის მოპოვების კუთხით. ეს უკვე ფინანსურ რესურსებთან ცდომას ნიშნავს. აქ ჩვენ ქვეყანას კიდევ ასეთ პატარა ქვეყანას უნდა ჭირდება მეტი ინვესტიცია. 100%-იანი ზრდა იყო 2022 წელს. მეგობრებო, მერწმუნეთ რომ 2023 წელი გაცილებით მეტი ინვესტიცია იქნება, ვინაიდან აი ამ ზუსტად რთულ ვითარებას იმ სტაბილურად სახელმწიფო ვინაიდან სტაბილურობა შეინარჩუნა ეს გაცილებით უკვე ფაქტობრივად მოქმედებაში მოდის. აუცილებლად მინდა გკითხოთ ეხლა დროს უკვე გვაქვს მაგრამ ძალიან მინდა გკითხოთ აი ანაკლიასთან დაკავშირებით ხო ხა თავრობის აქვს თქოს ამ ხელა ეს არის პროექტი გამოცხადებული ერთგვარად თავრობის გარანტიით ხო 51%-იანი მფლობელობით საინვესტიციო ნაწილში. ამ კუთხით თუ არის ინტერესი თუ ქონიათ საუბარი ზოგადად მე გეტყვით დეკემბერში ჩვენ მიწვეული ვიყავით დიდი ინტერესი გამოთა ჩვენ ერთ-ერთი წერი კომპანიის უმსხვილესი ჰოლდინგური კომპანია არის მის თავმჯდომარესთან პრეზიდენტთან მქონდა შეხვედრა და დღემდე პროცესი მიმდინარე პროცესი არის რომელთაც მათ აინტერესებთ
და ინტერესი გარკვეულად პირდაპირ ღიად ინტერესს გამოხდურა ამაში ჩართულობა. Tumca are carpoli ragat clubis doneze, rasat informații ulat, mat cirdebat. Tor ezhmat, lovani, martulebit, proiectan dacă ușor, ca să cutrebit, turkets, uproa interese, sunt din aucuzi, ratom turkets. Turketa uici, trodesat, mat, pactobruat, Stambuli, dres, are se droși, s-a dat să tuite bis, pactobruat, tidi geme, romice modis, cleba, badala geme, zi, pactobruat, da, tu, da, da, poți da, batomit modis, magram. Ec, da, hlobit, uc metram de rad să se rămeși, ca pactobru, ce e băit cu asta, anaclis sport, e nici ce să vă zic neva, irda pe hteba, am cheme bi și mă neva, magram Stambul, am și-am cojan turcheti, pactobru, logistic, ori tau, sunt matule, ba, sa mod, scuil, finanțul, resurs, gue gargaus, și-am usaus. Aruți, ec, ai am nața și ciuenski do beuram, spre cop, experte pe tine de gaudi, iar ți-ai tot turchetis roli, ia, cu prom nici nu anicteva, cu adi investiții cu rituara, მეგული სხვა ეკონ თავრობის პროგრამას საწყვეტი იქნება ზოგადად, მაგრამ იაპონელებიც იყვნენ ჩვენ ვიცით ჩამსულები, უბრალოდ ჩვენ ბიზნეს პალატამში არ ვიყავით ჩართული, რომელსაც ძალიან დიდი ინტერესი გამოთქვეს, სხვადასხვაც პრეზენტაციაც იყო, ბევრი სხვა სამუშაო იყო ჩატარებული, თუმცა თურქები გეტყვით, რომ ძალიან აქტიურად არიან ამ მიმართულებით ჩართული და ანაკლის პორტი ეს არის ძალიან რეალური პროექტი, განსაკუთრებით სახელმწიფოს მიერ იყო იქ სხვადასხვა პოლიტიკური წრეებიდან და ამიტომ პოლიტიკურ კუთხით ავიტყვი, მე ვიტყვი ბიზნესის კუთხით, ბიზნეს თვალი დანახული 51%, შესაძლოა სახელმწიფო ამბობ, ჩვენ შემოვათ ამ კუთხით, ეს ბიზნეს კი არ აშინებს პირიქით. Бизнесის უფრო სხვა ტიპის გარანტიებს უყურებს ამ მართულები და უფრო მყარად უყურებს. ან კიდო გეუბნები, წმინდა ბიზნეს კუთხით, დაცულობის კუთხით, ეს პროექტი განხორციელდება უფრო დადებით კუთხით უყურებს. ყოველ შემთხვევაში თურქული ეთეთი უმსხვილესი ოლიგარქია. Ძალიან საინტერესოა, ძალიან საინტერესო ასპექტზე გამოხვიოთ ყურადღება მართლაც. თითქოს და ამ კუთხითაც მაინც და მაინც არ იყო ხოლმე აქტიური დისკუსია მართლაც თურქეთის როლი როგორ შეიძლება იყოს და ჩვენ მცირე დრო გვაქვს დარჩენილი და აუცილებლად მინდა გკითხოთ თქვენ კვლევით ცენტრზე, რაც გონია, რომლის პრეზენტაციასაც აპირებთ, ასე ვთქვათ. თებერვალში. კი, თებერვალში, იმიტომ რომ მე მგონია, რომ ნებისმიერ შემთხვევაში, როცა საუბარია ზოგადად ბიზნესის მხრიდან გადაწყვეტილების მიღებაზე, ანუ კვლევაზე დაფუძნებული ინფორმაცია ყოველთვის უფრო მნიშვნელოვანია, მყარია და სტაბილურია, უადვილებს ბიზნეს გადაწყვეტილებაზე. კვლევით ცენტრის ფუნქცია ამ კუთხით რა იქნება, რა ძირითადი? ეს იქნება საერთაშორისო ვაჭრობის და ინვესტიციების მმართველობით კვლევითი ინსტიტუტი. მოკლედ რომ ვთქვათ, კვლევითი ინსტიტუტი. Მას ძალიან გამოცდილი ექსპორტულ დონეზე ხელმძღვანელობს თამარ კედზაია, რომელიც დანიშნულია მის თავმჯდომარე პრეზიდენტად, მაგრამ ეს იქნება ბიზნეს პალატიდან დამოუკიდებელი, ცალკე კვლევით ინსტიტუტი, სრულად დამოუკიდებელი, რომელიც აერთიანებს როგორც ადგილობრივ, ასევე საერთაშორისო ექსპერტებს. Am მიმართულებით უკვე საქართველოსი უკვე არაერთი სხვადასხვა მიმართულებით ექსპერტები ეწვნენ, მაგრამ ჩვენთვის მნიშვნელოვანია ის საერთაშორისო აღიარებული ექსპერტები, როგორიც არიან საუდის არაბეთში, ემირატებში, ორშაბათს ახლა ზუსტად ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საერთაშორისო ქვეყნებშორის ურთიერთობისა და საერთაშორისო სავაჭრო მიმართულებით აღიარებული ექსპერტი არის, რომელიც არაბია წარმოშობით, ჩვენ გვეწვევა და მისი მოსაზრებაც მნიშვნელოვნად იქნება. საექსპერტო ინფორმაციების გაცვლა მოხდება. ეს ჩვენ აქ იქნება განკუთვნილად ის საჭიროება, რაც კი შეიძლება არამატო საქართველოს, ამათ გლობალურ მასშტაბით შეიძლება იყოს. ან ეს ბიზნესისათვის ერთგვარი და მასშტაბით მარტო ბიზნესისათვის კი არა, სახელმწიფოსათვის შეიძლება იყოს ერთგვარი სარეკომენდაციო იყოს. არა სავალდებულო შესაძლებელი, თუმცა სარეკომენდაციო. დავით, ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ძალიან საინტერესო იყო და მართლაც თავის იმდენ საინტერესო იყო, რომ ჭირას არ მინდა გითხრათ, რომ ჩვენ კიდე უნდა გავაგრძელოთ საუბარი ამ თემებზე, მით უმეტეს მათ შორის კვლევით ინსტიტუტის პრეზენტაციის შემდგომაც და არა მხოლოდ თებერვალში იქნება, შეიძლება რომ ექსკლუზიურად პირველად ვაცხადებ თქვენთან. ძალიან დიდი შესახებ და თავარია ქვეყნის სასიკეთოთ ყველა მიერთობლივად, როგორც ჩვენი ასე ვთქვათ არის ძალერთობა შეზოთ ამ მიმართულებით ყველა ქართველი ამბობნა გავერთიანდეთ. ბუნებრივია, დიდი მადლობა. ბაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის ბიზნეს სტანდარტის სტუმარი იყო ბატონი დავით ცირდავა, აზიისა და სპარსეთის ყურის ქვეყნების ბიზნეს პალატის ვიცე-პრეზიდენტი. ბიზნეს სტანდარტი დღეს გემშვიდობებათ, ჩვენ დავბრუნდებით ორშაბათს 5 საათზე. დიდი მადლობა.